წმინდა თეოდორე სტუდიელის ქადაგებანი დიდ მარხვაში. სწავლანი სულიერნი წმიდისა და ნეტარისა მამისა ჩვენისა თეოდორე აღმსარებელისა სტუდიელთა წინამძღვრისა თვისთა მოწაფეთა მიმართ, ყველიერისა კვირიაკითგან ვიდრე დიდისა შაბათამდე. სახიერი ღმერთი ჩვენი, რომელი მომცემს ჩვენ ცხოვრებასა და წლითი წლად მიმიყვანებს და მომიყვანა ჩვენ ჟამსა ამის მარხვისასა კაცთმოყვარებით, რომელსა შინა თითოეული მოსწრაფეთაგანი წადიერებისამებრ იღწვის, რამეთუ რომელიმე მარხვათა შეიტკბობს ორ-ორით, გინა სამ-სამით და სხვაი მღვიძარებისათვის უმეტესისა განიფრთხობს და სხვაი უმრავლესისა მუხლმოდრეკისთვის მოიცლის და სხვაი სხვისა რომლისამე სათნოებისთვის. და რათა მოკლედ ვთქვა, მრავალი არს სახილველი წმინდათა ამათ დღეთა შინა მოსწრაფებაი და მოღვაწებაი. ხოლო ჭეშმარიტსა მორჩილსა, რომელი მორჩილებით აღასრულებდეს, არა ჟამ რამდენიმე, არამედ მარადის, იგივე ღვაწლი უტვირთავს. ხოლო რაი არს ღვაწლი იგი, რათა არა თვისისა ნებისაებრ ვიდოდეს, არამედ წინამძღვრისა თვისისა წესზა ზედა განკანონებდეს თავსა თვისსა, რომელი ესე არს უაღრესი ყოველთავე სხვათა მოსწრაფებათა და წამებისაი აქუზ გვირგვინი. ხოლო ვინაიდგან ჩვენთვისცა იქმნები შეცვალებაი ჭამათთაი და მუხლთა დრეკისა სიმრავლე და ფსალმუნებისა განგრძობაი მსგავსად განწესებულისა და მოცემულისა ჩვენდა პირველითგან. გევედრებით სიხარულით შევიწყნაროთ ნიჭი ესე მარხვათა, ნუ მწუხარებით ვითარცა ვისწავებთ, არამედ მხიარულებითა გულისათა განვლეთ უმანკოთ წმინდანი ესე დღენი, ურისხველად, უდრტვინველად, უბოროტოდ, თვინიერ შურისა და ძვირის ზრახვისა. უფრო ისღა ვიქმნედ მშვიდ ურთიერთარს და მოყვარულ, მშვიდობის მყოფელ, მყუდრო, მტკიცე, მორჩილ, სავსე წყალობითა და ნაყოფითა კეთილთა საქმეთათა წარუმართოთ დაწყნარებული მყუდროებაი, რამეთუ შფოთნი მავნებელ არიან კრებულისა. ვიტყოდეთ სიტყვათა ჯეროვანთა, ვინაიდგან უსიტყველი დაწყნარება ურგებელ არს პირველ ყოვლისა გული სიტყვათა ზედა მოსვლისათვის. მღვიძარე ვიქმნეთ, ნუ განვუღებთ კარსა ვნებათა, ნუცა ვსცემთ ადგილსა ეშმაკსა, ვითარცა იტყვის ვითარმედ, უკვე თუ აღვიდე შენ ზედა სული ხელმწიფებისა, ადგილსამცა ნუ ჰპოვებს შენ შორის, ვინაიდგან უკუე ხელეწიფების აღმოსულად, ხოლო მტერსა და არა შესვლადცა. და ჩვენ ვართ უფალ თავთა თვისთა, ნუცა განუღებთ კარსა ეშმაკსა, არამედ უფრო ზღა შევზღუდოთ სული ჩვენი, ვითარცა რას ძალი ქრისტესი და დავიცვათ შეუხებელად, მოუწყვლელად ისართაგან გული სიტყვათასა. რამეთუ ესრეთ შემძლებელ ვართ ყოფათ სამკვიდრებელად ღვთისა სულითა და ესრეთ ღირს ვიქმნეთ სმენათ. ნეტარ იყვნენ წმინდანი გულითა, რამეთუ მათ ღმერთი იხილონ. და რათა იქმნოდეთ სიტყვისაებრ მოციქულისა, ვითარმედ რამდენი არს ჭეშმარიტ, რამდენი პატიოსან, რამდენი მართალ, რამდენი წმიდა, რამდენი საყვარელ, რამდენი საქებელ, რამდენი სათნო, რამდენი ქებულ და ღმერთი მშვიდობისა იყავნ თქვენ ყოველთა თანა, ქრისტე იესოს მიერ უფლისა ჩვენისა, რომლისა არს დიდება თანა მამით და ყოვლა წმიდით სულით ურთ, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ..